მეორე ვაპროტესტებთ იმას, რომ საქართველოში ასეთი ტიპის გადაცემის კეთება არის სასახად მავნებლობა, სადაც ისედაც პრობლემა არის ქალთა უფლებების დაცვის მიმართულებით, ქალების დისკრიმინაცია ხდება, მათი უფლებების შელახვა, სტერეოტიპების კიდე ეს გადაცემა სტერეოტიპს უკიდე უფრო აღრმავებს იმის შესახებ, რომ ქალი როგორც წესი უნდა იყოს შტერი და განსაკუთრებით დავარცხნილი და ლამაზად შეღებილი ქალი. ამიტომ ამ ყველაფრის წინააღმდეგ ჩვენ გავაკეთეთ საჩივარი. არ აქვს. არ აქვს. ცნობაში ხაზგასმით არის მიჩითება იმაზე, რომ ქალი არ არის მოაზროვნე და ის მხოლოდ უნდა შეეფასო მისი გარეგნობის მიხედვით. ჩვენ ამას ვაპროტესტებთ. მე როგორც მამაკაცი ზუსტად ამას ვაპროტესტებთ, რომ ვთქვა. Sopot abata de ramagari pasta e. Agdemoni. Ეს არომატო პასტერები. Ne, da. იმიტომ ვაპროტესტებ, რომ ეს არის არაეთიკური გადაცემა პირველ ყოვლისა და უვიცობა ზოგადად სქესი არ გააჩნია და ამ გადაცემაში არ ვიცი, ესეთი სულელური თავისთავად კითხვები ისმის, ესეთი სულელური, აი რატომ უნდა ითვლებოდეს ეს იმ კითხვაზე პასუხის გაცემა დიდი მაღალი ინტელექტუალური შესაძლებლობების აჩვენებლად? მე არ მესმის და ეს მამაკაცები, რომლებიც იქ მაყოფილები არიან, რომ ამაზე პასუხი აქვს, პრინციპში იმათ ინტელექტსაც აჩვენებს ძალიან კარგად და მე მგონი, რომ ეს მამაკაცისთვისაც მომგებიანი მაინდამაინც არ უნდა იყოს, თვითონ და ესეთი გაცემის არსებობა და მით უმეტეს იქ მონაწილეობა. შევიტანეთ კანცელერიაში დარეგისტრირება. იმედი ვალდებულია, რომ საჩივარი დაიხილოს და დაუყოვნებლივ და ადეკვატური რეაგირება გააკეთოს მას. ჩვენ ასევე ვითხოვთ, რომ ზეპირი მოსმენა ჩაატაროს, ანუ ჩვენ ვითხოვთ მისგან, რომ მოგვიწვიოს ამ საჩივრის განხილვაზე.